გესალმებით. გილოცავთ ბორი გამარჯვებას. ბორი გამარჯვებას. აი ამ ადგილზე დაიწყო საქართველოს გამარჯვება 1 წლის წინ. დღეს მეორე დიდი გამარჯვება მოიპოვეთ და ასეთი გამარჯვებით ვივლით წინ. ეს გადაწყვეტილი ამბავია. და ვისაც ცოტა არ იყოს პრეტენზიები აქვს ხოლმე რომ ასე კატეგორიულობით რატო ლაპარაკობთო? იმიტომ რომ მართალს საუბრობთ, მართალს ლაპარაკობთ. ერთმანეთი გავიცანით ჩვენ პოლიტიკოსებმა და საქართველოს მოსახლეობამ. და ამიტომ ვარ დარწმუნებული ჩვენს ერთობაში. კოალიციას გაუმარჯოს. მე მინდა კოალიციის პარტნიორებს, ყველა პარტიას. ყველას, ვინც ამ გამარჯვებას ჭედიდა. ბატონმა ბიძინა ივანიშვილმა 2 წლის წინ შეკრიბა ლაშქარი. გამარჯვებისთვის. ამ ლაშქარმა ახლა უნდა გააგრძელოს ბრძოლა ქვეყნის ასაშენებლად. გიორგის მულოცავმე ამ დიდ გამარჯვებას. ის იქნება საქართველოს პრეზიდენტი, ყველას პრეზიდენტი. ეს იქნება სწორედ ის განსხვავება, რომელიც მინდა რომ აჩვენოთ ჩვენ ქვეყანას. დღევანდელი არჩევნები როგორც იყო განსხვავებული ყველა წინა არჩევნებისგან. ხომ იყო ასე? აი ასეთივე განსხვავებული, ასეთივე ფისობრივად სხვანაირი პრეზიდენტი ავირჩიეთ ჩვენ. გილოცავთ ყველას კიდევ ერთხელ. და ყვალიდან ვაგრძელებთ შრომას. ვაგრძელებთ შრომას ჩვენი სამშობლოსთვის. იცოდე ყველაფერი ექსკლუზიურად.